შეხვედრის მიზანია ადგილობრივი მართველობისა და თვითმართველობის ორგანოებისთვის საქტატის გეგმების, მაჩვენებელთა ანგარიშების მეთოდოლოგიური თავისებურებანის და ჩვენს მიერ შემუშავებული პროდუქტებისა და სერვისების გაცნობა. შეხვედრის ფარგლებში ჩვენ ასევე გავმართავთ დისკუსიას მათთან, რომლის ფარგლებშიც განვიხილავთ მათ საჭიროებებს სხვადასხვა სახის სტატისტიკურ მონაცემებთან დაკავშირებით, რომელიც ასახული იქნება საქტატის საომალო გეგმებში. Treningi ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, საქსტატის მიერ ორგანიზებული არის ძალიან საინტერესო თემები, რომლებიც შემდგომში ძალიან გამოადგება მუნიციპალიტეტებს მართვაში და იმ ინფორმაციის მოპოვებაში, რომელიც ძალიან კარგი იქნება არა მარტო დასაქმებული ხალხისთვის, არამედ დაინტერესებული პირებისთვის. ძალიან საინტერესო იყო უკვე რაც გავიარეთ ის და ძალიან ისასალმებელია, რომ სტატისტიკის ეროვნულ სამსახურს ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი პლატფორმები აქვს უკვე განვითარებული, ძალიან მოსახერხებელია და ძალიან ხელშეგვიწყობს ეს ჩვენ ყოველდღიურ საქმიანობაში. ძალიან საინტერესო ტრენინგია, კიდევ უფრო მეცველოდებით დღის განმავლობაში და ხვალაც.